მადლობა მოგესალმებით მოგესალმებით რუს მოგესალმებით დღეს 27 სექტემბერია და საკმაოდ მნიშვნელოვანი დღეა მე მინდა წავიკითხოთ ჩემი სტატუსი რომელიც 5 წლის წინ დავწერე და Facebook ვერთმა ამომიგდო და სამწუხაროა რომ მას მე არაფერი შეცდილა ისევ ის რეალობა ივია ყველაფერი და იგივე რეალობა არის 13 თვე და 13 დღე, 35000 დაღუპული, 300000 ლტოლვილი. Ერთ დროს კარგი მეზობლები აფხაზები და ქართველები მტრებად იქცნენ. Საოცარი მხარე, რომელიც თვალით არ მინახავს, თუმცა წარმოსახვაში ნანახი მაქვს, მსმენია. Როგორი სითბოთი და დანანებით საუბრობენ. ბევრჯერ მიყვებოდა დედაჩემი იქაურ სილამაზეზე. Ამ დანაკარგს იქაურები არც გონებაში და არც გულში არ ეგუებიან და მე მესმის თქვენი. Ჩვენ უბრალოდ დროებით ვერ ვაკონტროლებთ ჩვენივე ტერიტორიებს და იმედი არ უნდა დავკარგოთ. Უნდა გჯეროდეს. Ამ დღეს ჩვენმა ბიჭებმა უდიდესი გმირობა გამოიჩინეს, რომ ჩვენ დამოუკიდებელ საქართველოში გვეცხოვრა. Მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი თაობა მაინც შეძლებს საერთო ენის გამონახვას ოსებთან და აფხაზებთან, რომ ჩვენ ვუერთგულებთ იდეას, რომლისთვისაც ბიჭებმა თავი გაწირეს, რომ ჩვენ დაუბრუნდებით. 27 სექტემბერი, ხსოვნისა და იმედის დღე, გვახსოვდეს აფხაზეთი. Სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი, მწერალი, ქალბატონი ნინო მირცხულავა, რომელიც უფრო ვრცლად და კარგად მოგვიყვება თავის ისტორიას, იმ ადამიანების ისტორიას, რომლებმაც დაკარგეს თავისი სამშობლო, თავისი სახლები და ძალიან მიჭირს ამ ყოველდღიურ საუბარში, მიუხედავად იმისა, რომ მე ასეთი უშუალო შეხება არ მქონია. Რასაკვირველია, თაკო ერთია, რომ ვუყურებთ იმ კადრებს, რაც თქვათ 1992 წელს მოხდა, ვკითხულობთ ისტორიას და მეორეა, როდესაც უშუალოდ ადამიანი იყო იქ და ამ ტრაგედიის მომსწრეა, მონაწილეა პირდაპირ. ქალბატონ ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდით რომ დავიწყოთ სულ თავიდან, ხო, როგორ დაიწყო ყველაფერი? მოგესალმებით, მოგესალმებით დილამშობს საქართველოს, ასევე ემიგრანტებს მოგესალმებით, ძალიან ბევრი გვიყურებს და დღევანდელი დღეა ეს ჯვართამაღლება მინდა მიულოცო და ძალიან სამწუხარო რომ ზუსტად ჯვართამაღლებაზე დაეცასო ხოლმე, მაგრამ დღემდე იმ იმედით ვცხოვრობ, არ დამიკარგავს იმედი, რომ დარწმუნებული ვარ, აი ახლა მით უმეტეს ისეთი დაძაბული სიტუაცია და რაღაცები გადალაგება მინდა მსოფლიოს, რომ ჩვენ აუცილებლად აი ძალიან მალე დავრუნდებით. Რამდენად აი 27 სექტემბერი რო დგება, არის ის მომენტი, რომ აი ეს ყველა ემოცია, ეს ყველაფერი ამოგიტივტივდებათ ხოლმე და თავიდან გახსნათ. წარმოიდგინეთ, გოგებო, მთელი ღამე არ დამიძინია. Იმდანად ემოციებში ვიყავი, რომ აი ღამის 2 საათზე გამომეგზა მთელი ღამე თითქოს ფეხზე ვიყავი, აბდეკი გავიარე, იმდანად ნერვიულობ, მიანად განვისი. Მიუხედავად ამისა, რომ მე ყოველდღე ფაქტიურად სოხუმურად ვცხოვრობ, რომ თენდება ყველაფერი სოხუმი, მახსენდება დედაჩემი, მამაჩემი, ჩემი სახლი, ჩემი ეზო, ჩემი სკოლა, ჩემი მეგობრები, რომლებიც ისე წავიდნენ იმ ქვეყნად, რომ იმ იმედით იყვნენ დაბრუნდებოდნენ, მაგრამ ვერ მოესწრნენ იქ დაბრუნებას. ქალბატონინო, მინდა რომ გაიხსენოთ, რამ ხელა იყავით, როგორ წამოხვედით, აი უშუალოდ აი ის ცუდი პერიოდი. აი თაკო დავისვა, მე ვიყავი სტუდენტი ვიყავი, პირველი კურსის თბილისში სწავლობდი და პირველ ომსაც შევესწარი, მაგრამ მაშინ თვითონ გამომაგნეს და ეს იყო უკვე ბოლო ომი, ბოლო სამკვე, აი როცა თქვენს რომ შერიგება ვითომ, შერიგება მოკლა, უკვე აღარ დაიბომბება სოხუმი და სოხუმში თვითონ სწავლობდა ხალხი, რაიონებიდან ჩამოდიოდნენ და მე ცხოვრობდი უნივერსიტეტის ცხვირწინ, ბავშვებას ქუჩაზე. Და მე ერთ-ერთი სტუდენტი თბილისის მატარებლით ჩამოვედი სოხუმში და სრომ გადავალახე ბარათაშვილის ხიდზე რომ გადავედით მატარებლით, მაშინათვე დავინახე ალმოდებული ქალაქი, როგორი იყო ნანგრევები, ბალახები, ამ ერთი წლის განმავლობაში ვარ მინახია სოხუმი. არ ჩემი მშობლები ამყოფდა ნანახი, არ ჩემი ძმა. მამაჩემი იმსახურებოდა სამსახურებად, ფსიქიატრი იყო, ჩემი ძმა კიდე იქ იყო და დედაჩემი რა თქმა უნდა არ მიუტოვებია და მე მიხედავთ რომ სტუდენტი ვიყავი ერთი წელი აქ თბილისში. აკადემიური ავიღე, რომ თვითონ უთანხმობდი, რომ ამ მქონდა იმის ხასიათი, რომ მევლო ინსტიტუტში. და რო ჩავედი, შევხვდი, რომ მოდიოდი დავუყევი ჯერ ჩემი სკოლა გამოვიარე სადგურიდან და მერე ჩემს ახალთან რომ მივედი და დავინახე ჩემები, ყველა საგვარდა ისტერიკული ტირილი. და ერთი კარგა ხანს ასე ვიდექი დუმარად. იმ ღამეს ყველაფერი გატანილი მქონდა ზუგდიდში ფაქტიურად ეს რაღაც ოჯახში რა ნიფები. მაგრამ ყველაფერი ისე უკან ჩამოვიტანეთ. აი მატარებელი მოგეცათ რომ მოიტურა და ხან სტუდენტები მოზიდეს და ყველა მოდით ხალხი შეთანხმება უნდა ყოფილიყო და რომ მთელი ღამე დავალაგებდი ისე ყველაფერი ჭურჭელი ყველაფერი ესე გავავსე და ღამე 3 საათია და მახსოვს რომ ძალიან რაღაც განათდა წითლად და რო განათდა უცებ იმ წუთი საწოლი ვიყავი და აბდექი წამოხდი და მამაშენს ვეკითხები რა არის მეთქი და მოემზადე ხალხ ქვემოთო მე 3 საათული ვიქონდა ბუნკერივით და
Sărda pe vidom, ceaiul din ceaiul de tot, am bindat bambas, am avut reboda. Eșut, am avut gândit, ușcep ceaiul tot sirena, eșut, tot, nu ești veni, ubnista abun va, eu contorom, universitatea, tot, sniper, ești veni, tu mete imham, este aici, tot, veni, ubnista abun va. Da, rogorski, gavi, ești sirena, da, bebtki, bamba, da, bindam, de tumi, da, sak mi dai, mașini, gavi, pire, rato, ce am avut, ai uce, bamba, gam, gragușul. Ai calbat, ana, nina, zoga, da, cartuele, bisak, mă, od solidarul, le bivart, ho, ești bala, pericene, hlarusat, ucrainis. Omis perioadă ce dăm, că ți-ai mașină rachte buda ușolat, ai nate sau ai bimegubrebi, ai tu ai avut irt gundat șecrul, da, ai rachte buda, am cutit urt irt obebi scutit într-o sacmă, au visat tragedii, ai hoi ro, agar condat mengoni, mi s-a șoale părut, cu nescuela peri, ca ghe te bine, ti se rugurt sa ciru, a hoi, doar romaiți, adamiani, pirul râgși, sa cutar tauze, picru, proțam zgavsi, rachte buda, ca da, ca da, ca da, ca da, ca Pavșii uicavi, ce mi-a trăit, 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 mi-a Este gramotin metre, sahši, vei garga, ce li da, ucenii universității, scurceni, o, bravo, sartuliani, bine, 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 Da, este copil de ce mi se medicunda rom. Rasla pară copor, mici copar rom, rapa nica și harog, a ghije pșem și oblepsatul. Ara perian mu teba, arar se bosesu, dar cine îl zil danat care se agațe, bombe sa pet kebeno. Te ha mi se situa cu alas ce roda, dar iată cum ați David cere, dar David nacă rom, cum care da țări el dar, etia asa și șesul, han șesul, calbatonul, dar de boda. Am de chită cam o vardă. Am de o sfit, nu avem o disuva isracuia, am cuiebi, mi-u bivar, ragațe, trile bihoares. Rogorski, da, îți trebuie sinera, ceaute bii, nu dau ce bii, gada oare îmi trebuie să dau în achet daci le bii, ver, zulul ăsta, da, sa vedi oare. Ai hot, marfa sa șnele baru, sau mi-am spus cu robița, mă vom ze, cu ragața, cu anai ragața, mă gata, sa cu tare toaletă, un achet, mi-am spus cu ragața. Da, eram din Hriscan Malobași, auzi, este atât de mare. Mi-e vedi, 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 mi-e Romi vede, iar în momentul în care roșie varna de ceamă video, da, i ta adres mașini dusat sami, dusat bombi, da, ceai to este sirene bi, voi cu anzagat autobuse bi, da, ca cu anzagat streși, cu lipsi tre. Iko s-o cum și ai că cu lipsi streși, ca vii adres a titre albat, a titre ara s-a adres 7 septembrie, da, o za 7 septembrie am de polo tre roiko. Da, i kidam hedav de rogori halmo de boli, tu trinavi catole bi rogori ceamă, de steli s-o cum e rogori cod halmo de boli. Ai am titlul lui Vigavi, da, cu copii boli, toți o geachi, vigații sahși treși. Da, ragați se tihma gabardarom, arțui s-o disvalnic există în bavit, am urnat sam condarom, s-o ghidat ca în golgotit ca asta, atunci poate instructura da vina hlo, gemim od gada mă uidam, bavit, ucrainist, am mare gemim od gau. Da, instructura, gavi keci gemiske, mi vrea da ce mi-o gamam zeps. Romi vedit că m-am de, a când îmi halchi reoda, și mi-a dat șevi de halchi, mere panica gașta, romi bombeba, că mi-a dat ishalchi gamoda, da, scobi șevi, ne da, stored, magazin, magam, da, mațe, ne simbrera, romi se sau mi va curaza în greris, li s-aglis, moment i s-a fost luat, s-aglis, romi se patron, s-aglis, ca da, mhtari. Da, isi roda is, poți gagura na ucrainiske ma, poți kim deni halchi reoda, sunt gonie roze, o parke, mi-a dat, da, ola isi roda, visi, ja ne vse, e zeb da, da. Mi-a dat, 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 mi Ai este o tragedie, magram. Ide o produsă tragedie, gadavita net mere. Roza, dar este pe nire, bai, roza, scali gadavit, mi-a dat ce magram. Mama, ce mi-a dat ce mi-a smarčantat. Pe gonarom, trebuie, bida ce mi-a smarčantat, mă uitam, neslom, mă uclav, da, arca mea tare, lodit, tot scals. Da, mere este muhtarom. I trebuie să ne scrie, ca vedem, am tenit ragați cu cacate, te boli, sult, irodit, sulai, arguezin, a trebuit să ne amida. Mă uitam, bida și lui adres, tiram din metria gasulida. Bolo bolo tsoslebi khartqon qelani da ragadardeb to da rats tsoslebi meutkhare mama chemi da chemi ager ar nakheo katso ager ariam to tu me pekhi tsamosulan teliza mero chamovine da gvegunar mero jer davibadet nu ekha tsoslebi var tsoslebi var da mere nu sami dghe arvapes arsaubrobdit da
Mere rogamo, cuciat ca mo prezit ro rachteba, ciun garșevo mere da iți crezi mici am fost atât de dașe mi tele salam tu scalico, rada tova socumși. Trabse o jachi, da este cu zani se tisi po. Vagedia mere sahlic, ari era pe care sunat sept an cuarit scoare, rogadi slebi da elu de bitres, cu alt res, cu alt res, cu alt res, cu alt. Mere de dașe mi sunt bem cu trid ma cauda, dar asta puli mo agrobe sanca, da este ugdici pe dar sahlic guirides. Mere tpilișii vrei roța sahlic de sam conda nana hidea o ceavedi. În momentul în care am axos, tatăl meu s-a macat, roșiave de dar, rom năxer, răgat săhli de răs, hakotari, am înțeles chiaria. Te-am imediat că cu dăbun de magram, anam de răgat scăg. Fotașul este plisit, sami bine a bida ce magușova, e cu toate lebistroi cu coxos, sărbătoare scol bine bida ce arăși, zăstul nu chibli. Iți da, ce mă se gunat rom, dăbun de ba icne ba da, vreți am înțeles din riare iom, acrogorul da vitzchor. Mai imediat, rom, da veri mai mult, mi-am rogor, xoda vipi matum gat sig, zugdutan pro axosaris. Am tăcut de abxazite, îi picla rom, pro, mai da bun de bider, aga sasiketo ik nebam. Dar roșie vii bine, am axal sârși. Picel sârși te bine, da, mi-a rusat de crăcte, bă, da, xelos nebii, bă, da, îmi picel fiu căs, ce vardi, da, se vii cabi căci dili. Ai se vii cabi, da, mere max, sau sam punat rudav diodi, imas mama colo imetram xelat zalag. Calbaton izași cărta sudat, sam sam zdrot am tăcși vii jaki, da, erti am avea cam axale toale bica datri la bă, da, mi dev stic tăgi xogax sud sârți, da, da, am avea calbaton am utxarit, da, sunat cărgat cărta bici metki, da. Da, Mescina este rom, mai înscolit am zăvora, mereu picerom, ca gamarle bam mesi, ca urmă abxaz, ma tumtă zic abxazi, care mereu lui guaris arista, este niu proaris, zalian, sașișii, halchi, o proaget, bi, doi n-am vilia abxazebi. Nino raiu, o hidzeru dam gahar, vergad mohved, eu, dar me, gad musul, ha, ce mi le gada vide, vizez gava kete, da, ta si ucat me parcima. Me, stumra, ce mi sahi, ar ceva mi uthar, me tu ceva, da, male ce am uvat. A usubat, ce ni se vertat gava zele, vorbați, ce ni se vertat duc nebit, isev zi odros gavi usenet, da gavi usenet, vin chat ga ce înșor, vin gad chat eha esidi, a usubat, da, asta da, mi se vertat etmanet. Ca obiectul în rodisat gad modio, dit, ho, anu prioritate, zirita, da, taris, ho, me cale, bida, bausre, bia, irogur, gad mo, ahtie, tim, dori, o panica, șișis momenti, zogi, s-a tot pehsu, erat, gad, da, am. Egeți camartele bazei, o, egeți camartele bazei, instinctii, ai ce mi-i spus, că te-ai la pesta. Poți să-ți prosti, bia, la mi-i spus, doru, razgar, bia, rasa, că te-ai, meriam, bă, nu, nu, o, la ce-i ani copilau, o, la ze patara, bia, viasa, cu privat, magram, o, la ce-i ani copilau. Am aflat ce se gamoita, camartle baze țari, alba, da, bombe, biroci, harici, cum, octobă, am octobă, am din tai grupa. Ce mi-e tana claseli, existi ahosovi, ca dai soret, visat, miuzgoni, ispiromeli, spilmat, mi-e dacă da, bucur, da, aris, ragața, da, bine, se basa, hodolo, vași, ce înscrie la parake, vă duc acolo, țalian mi-e dat, brasat, ceavi, picre, o la pers, vasrule, istrule, istrule, ce am zis că era, miro, miharie, da, hasu, vahare, mi-e supra, miharie. Tavari, pe ușim, m-a copilul, eu, m-a gram, am iesim, hahina, gamul din dare. Odusa, spirul, existat, zare, sohum, zare, tram, din cele bismere, sami cele era zavitske. Îmi tine că mă ochmare băcunda Facebook, am tine xalchi să-mi cauda datum, cauda taușat, xuta să xalchi, dar nu că odxas mere atasi, ori atasi samite, tot asta. Avida mere îi imandam. Kit cost, iti la ce îndată că te martla cărge poate bieri an răgaz magub, pardon, sunt mai greu. Albați, iti la o vaxte ne vedem cu ce sim gari, mă la perirat, albați tu elasi, tu promis să grebi copilul, da, ubrălo în nici, dar am ce urt me bieri situa, da, este pro xalchi sculam de mi-vida, ro erti cu gulisca conda da. Ես պիլմի ռոմ գադայի գիպեն աստանակա չեմ կլասաս մի ուծխանի դերիսերտապիչ իրոմելիս դրեսաս դետամիս պիկրովս արունախի արշտարի ասարապերի մոյում նենի բոյվի կեպի դա դետաս ացալես խելիդան դա ուտխես ագիվունև չիլս Bizamis îi zodă, și se iau ceasurile studenții, odată ar subzori, atât de se muhtat. Trebuie să merg la casa să erdi, o să-mi spun, am tali să arăt cine bani, nu am așa roțe, îi spic roțul tot scalia. Da, să le mi uit, anes, prezentația de vermoi, dintr-o mi-am hlat că mi-am istorit trebuie să-ți dau gura să-ți bosc,
და მამამისი დარდით მოკდა სიგარეტზე წეოდა ისე ლოგინში მოწევია მოუწევა და ჩაიწვა ეს დაიფერფლა ეს კაცი დარდით ესე რამ ერთ ტრაგედიას ვამბობ მეორე ტრაგედია ბიძაჩემის მე ჩემი სკოლები და ყველაფერს ვიტყვი მართალი იყო ეს არ მინდა რომ ხა დავამწიო ქალბატონო სანამ გააგრძელებდეთ ბოდიში რომ შეგაწყვეტინეთ ფილმი რომლის გადაღებასაც გეგმავთ თქვენ ახლა პატარ-პატარა სიუჟეტები გვითხარით იდეა რა იქნება ის რომ ანუ მე რისი თქვა მინდა პოზიტიურ ჭრილში გინდათ გადაწყვიტოთ და უბრალოდ ანუ რაღაცა მძიმე რეალობა დაანახოთ ადამიანებს რაც იყო იცი როგორ არის აკო რო წერდი ამას ფიქრობდი სხვა დამთავრებას მაგრამ ხახი რომ ნახე ახლა ისეთი იმედით არის გამოხმაურება გუცებ რაღაც მომაფიქდა თან მითხეს რომ შენ თუ ახლა ამას არ დაამთავრებ ნინო და კარგად არ დაამთავრებ და საერთოდ მალე თუ არ დაამთავრებ ეგნათ რომ კი არ მქონდა გამზადებული წერდი ყოველდღურად დაწერე დღეს მე ხვალ არ მქონდა ეს უცე მოდიოდა ადრე წერდი და მითხეს რომ დახშებით ქუჩაშიო მოგიტაცებთ ჩაკიტავთ ოთახში და თუ შენ ამას არ დაგვიდებ ახლა მასალას თავიდან ბოლომდე მანამდე არ გამოგიშვებთო და ვიფიქრე რომ მართლა იმდენად ხალხი იყო რომ მოდი ნუ ახლა დავასრულე მართლა ერთ წელში დავწერე ის რაც უნდა გადაიღონ და ისე აიტაცა ემიგრანტები გამოხმარება მქონდა რა ვიცი პრეზენტაციას რო გავაკეთე იმდენი ხალხის ახლა იმდენი ცრემლი დავინახე და იმდენი იმედი და სწორედ იმას უკავშირდება რომ ბავშვები და დაწყებული სიყვარული გოგობისეთ მეტრი უყვარდათ ქართველები იყვნენ ომა გახლიჩას კლასელები იყვნენ ის თავიდანაც დაადგა ის თავიდანაც მე მოხდა ომი რომ მოხდა ის თბილისში წამოვიდა სასწავლებლად ეს კიდევ დაიკარგა არავინარც ის უცხალი ყო თუ არისო უფრო ეგონა თუ არია და ყველა ფიქრობს რომ მოკვდა ეს გოგო არ გათხოვილა გახდა ცნობილი კინორეჟისორი დაუკავშირდა იქაურ აფხას და იმ აფხაზის მეშობი ჩავიდა სოხუმში და იქიდან იწყებს იმბიჩის ბინას იქირავებს ვატოს ბინას და აგზელებს ის ცხოვრებას რაღაცებს და ეს ვატო სინამდვილეში არ მომკვდარა მაგრამ უპოვია ვიღაცა აფხაზმა იპოვა გადაარჩინა დაჭლი ვატო წაიყვანა თავის ქოხში უკურნალა თვითონ კი დაიღუპა მაგრამ უკურნალა ეს დარჩა მონჯი და მახსოვრება დაბინდული აქვს არ იცის ვინ არის და ყველა ეძახის ცნობილი მხატვარია როგორც ხატავს სოხუმში ის უსანაპიროზე რაღაცებს მაგრამ სულ ერთ დაიგვია პორტრეტს ხატავს ვიღაცი გოგოს პორტრეტს და მე არ გავაგზავნებ მოკლედ ვიტყვი რომ ზუსტად დუმბაძის ჰელადოსის წიგნი რომელიც უსანაპიროზე დარჩა ვატოს ისა კატოს იპოვის ვატო და მე იქიდან ხდება ყველაფერი ეს ემოციები საუბროს მეგონი ნამდვილად უშუალო მონაწილე უნდა იყო ამ ტრადიციის ხო კარგად გაჩნდა რომ კარგად გაჩნდა ყველაფერი და ამიტომაც მეგონი მოსწონს ხალბატონი ნინოს ნამუშევრები მკითხველს რომ არის ძალიან გულწრფელი მე მინდა წაკითხო მინდა რომ აუცილებლად წაკითხოთ აკო ხალბატონია თუ გყავთ იქ დარჩენილი მეგობრები ახლობლები თუ გაქვთ კონტაქტი რა განწყობა აქვთ მათ თქვენი განწყობა გავიგე რომ ჩასვლად ამბობ რომ აი არის იქაც დაყო ფილია არიან ისე რომ უნდათ ჩვენთან შერიგება ზოგი არის რომ დამონჯებული და რაღაცის ეშინიათ და მესამე არის რომ პირდაპირ აფხაზური თითქოს აწვევიან მეგობარი მყავდა რომელიც აფხაზეთის ტელევიზიის წამყვანია ეხლა მთავარი ის გოგო იყო ჩემი მეგობარი რომ მივწერე ნახე რომ რამოდენ წელს მე ნახე და აი მე რომ მივწერე ელეონორა გამარჯობა როგორ ქართული მეული წარმოიწოდა წერდა ყველაფერს აფხაზურად და მე აფხაზური არ მიცოდი და მე და გავბოდი გადამისტარგმეთ რამ მომწერა. ნუ ყველა სპეციალურად გათვლილად მიხვდი? ხოშო რუსულად მაინც მომწერა. მე წერ რუსულად, მაგრამ წერდა ყველაფერს ახალწყვარ მეგობრებში ყველა დაბლოკა ჩემს გარდა ისმეს. მე ვთქარი, ვერ გაგიხსენე ვინ ხარ რომ მეუბნებად ახლა როგორ ვთქვა ვინ ვარ? მთელი დღეები ჩვენთან სახლში დადიოდა და ჩვენზე უფროსი ვაწყლებდა და რაღაც ისეთი კაი მეგობრობა გქონდა. თბილისში არ დამთავრებული სამსახიობო, სუფერიკო ანჯაბარდეს დებდა ადრე. კაი ხანია ხარ შევსულა ცოტა გულდაწყვეტილი ვიყავი. თვითონ მინდოდა ნაბიჯი გამოედგა მივწერე ხوار გავაკეთო ტელეხიდი რაღაც დამჩქარო ყველაფერი მინდა მაგრამ ეხლა ესე სიტუაციები იყო მანამდე აწი უფრო შეიძლება ახლა თუ შეიცვალა თუ იცით ანუ იქ მეგობრები ახლა რაღაც დაძაბული სიტუაცია იმიტომ რომ უცეც რაღაც წარმება უნდა მიწების რაღაცა და ეს აღარ მოსწონთ ნანოს ბევრი აღიარება არ უნდა და სწორედ იმიტომ ვიძახი აი დაადგა ის რომ მომენტი უკრაინა გავიმარჯოთ ჩვენ მშვიდობა იქნება მშვიდობა სოფლიოს ნამდვილად ომი აღარ გვინდა უკვე ჩვენ იმდენად გავწიეთ ჩვენ ყველაზე კარგი ვაჟკაცები გვყავთ და საერთოდ საქართველოს აი სოხუმის აფხაზეთ შემში ძალიან სუსტი რიცხვი ვერ დავასახელო იქნება არ შემეშალოთ იმიტომ არ ვამბობ ძალიან ბევრი დაიღუპა ძალიან ბევრი გზოკლო ძალიან ბევრი მოსახლეობა მე სისადისტე რამდენი დამცირება გადავიტანეთ ომის მერე კიდევ და რა ვიცი აუცილებლად სამართალმა თავისი გზა უნდა იპოვოს რა თუმცა თქვენ ამ ყველაფერმა არ გაგაძლია რაათ ისე რა გავძლიერდი ალბათ რა ეს რა არ გავძლიერებული ყავი ალბათ ზოგი ფიქრობ ახლა რომ რაღაც სულ სამთვეში არის ტელევიზიაში ისე რა მიხარია რომ ეს აფხაზის ამბავი ახლა აი ახლა
ჩვენ რაფალის ხალხმა კი არ მიტანა, აი როგორც თქვენ ხო არ ახართ აფხაზეთ არც საზი არ ახართ. კი, ნამყოფებიც არ ვართ ხოლმე. რაღაცა დაინტერესდა, ყველა დაინტერესდა, ის იგია დაინტერესდა, იქ კიდევ ვიღაც რომელიღა პირველი არხი იქ იმედი დაინტერესდა, სულ ყველა დაინტერესდა თბილისელებით. აი თუ არა თბილისელები გარდა აფხაზეთის ხალხის ლაპარაკობ, ყველა უფრო მეტად ინტერესდება და უფრო ახლოს მოდის და ისე მითანაგრძნობს და ეგ გულწრფელები არიან რომ მიხარია რომ აუცილებლად ყველაფერი გამოგვივა. ერთობა მთავარი არის, ერთობა იმედი წმენა. აი სწორედ ეს მინდოდა მეთქვა და აი ასეთ ნოტაზე დამესრულებინა პირველი ბლოკი. დრუსკა მეც და ჩვენც აუცილებლად ვჯერა რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. უბრალოდ უნდა დრო, უნდა მოწყო. აუცილებლად და შეიძლება ბევრდოცა დაწყოს, რა ვიცი, ერთ წელი დაბრუნდები. სულ ვიძახი რომ მესამე წიგნი წერ, მაგრამ სანამ უნდა დავბეშო მესამე წიგნი სოხუმში. ეხლა სიმღერების წერას რომ დავიწყე, ფანტასტიკური გამოხმარება მქონდა მეორე სიმღერასაც, პირველი იყო სალომე, მესამეს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან გაუხარდება. Da, შეიძლება სულ მალე კლიპიც გადაიღოს ქალბატონმა. კი, ერთ წელზე მესა აუცილებლად ვაპი, აუცილებლად, მაგრამ ფილმი უნდა გადავიღო, აი ფილმის გადაღება რო. ხო და აი ფილმის პრემიერა მე აუცილებლად თბილისში იქნება. აუცილებლად. და სიმღერებისაც დიდი მადლობა. Და ჩართვაც მეგონა, ხო, ძალიან კარგი იქნება. უღრმესი მადლობა ასეთი კულტურული საუბრისთვის. ძალიან მომეწონეთ, ორივე ისე გიშნობთ, მაგრამ ახოდან არა და მოხარული ვარ და იმედი ვარ რომ მერეც ვიცოდი თანამშრომლები. აუცილებლად. ახლა ოქტომბრის ბოლოს ვაპირებ, იმასაც გავაჟღერებ არა, კულტურის სამინისტროსთან ან აუცილებლად რაღაც სოხუმური აფხაზეთის საღამოსთან დაკავშირებით, რაღაც პროექტს ვაკეთებ როგორც ყოველთვის, რომელზეც დაშმიტავს უყველა. ნამდვილად ძალიან ამაწებს გისურვებ და რუსკა, აუცილებლად უნდა ვთქვა სოფ გამას უთხრათ. მადლობა იმისთვის რომ გაგვილამაზას ნამდვილად. უღრმესი მადლობა. დაწნული ავეჯის კომპანია სოფ გამას, ჩვენ კი სულ რამდენიმე წუთში შემოგიერთდებით დაგველოდეთ. კატრინის საათი ეგამ გალობლიშვილთან ერთად. მან ჯერ კიდევ არ იცის, რომ ტრავმა ავტოავარიაში ადამიანი იმსხვერპლა. ალისაჯესთან კოლელია. ვირუსებმა, არასრულფასოვანმა და არასწორმა კვებამ, ცხოვრების არაჯანსაღმა წესმა შესაძლოა გამოიწვიოს სისუსტე, დაღლილობა, შფოთვა, უძილობა, ყურადღების კონცენტრაციისა და მეხსიერების დაქვეითება. წარმოგიდგენთ სიახლეს, ცინკოვიდინეირო, დესამი ვიტამინის, თუთიის, მაღალი კონცენტრაციით ბეჯგუფის ვიტამინების, ასევე მაგნიუმის და C-ვიტამინის უნიკალური კომბინაცია ეფექტურად აღადგენს ენერგიას და უმკლავდება ნევროლოგიურ პრობლემებს. ცინკოვიდინეირო, ნერვული სისტემის სწრაფი რეაბილიტაცია. მიიღეთ სხვირის სასურველი ფორმა ქირურგიული ჩარევის გარეშე. დაგვირეკეთ 15 ოქტომბრამდე და მიიღე კონსულტაცია საჩუქრად. თამარ ციციშვილი ქაუგილის ესთეტიკური მედიცინის ბუტიკ კლინიკა კაემი. შენი მშვენიერება და ჩვენი ხელები. ნორვეგიული ორეგული, შავი ზღვის კამბალა, არომატული დორადო, გარბუშას ხიზილალა, პრემიუმ ხარისხის გაუკინავი თევზეული და ზღვის პროდუქტი, ფიშმარკეტის ახალ ფილიალში, ვაკეში, აბაშიძის 21 ნომერში, იტალიური, პორტუგალიური და ჩილეს გამორჩეული ღვინის ასორტიმენტი და ჯანსაღი პროდუქტი, ფიშმარკეტის ყველა ფილიალსა და ონლაინ მაღაზიაში, უფასო მიტანის სერვისით, თბილისის მასშტაბით, ფიშმარკეტის ფილიალები, აბაშიძის 21, დელიაშვილის 27, დიღმის მასივი, ონლაინ მაღაზია 985-3-222-0-88. ძვირფასო თანამემამულეებო, ტელერადიო კომპანია Georgian Times-ის დოკუმენტური ფილმების სტუდია გთავაზობთ თანამშრომლობას ქართული ცივილიზაციის აღმოჩენის, აღდგენისა და პოპულარიზაციის საქმეში. 6000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე კეთდება პირველი საკეისრო კვეთაც. ეს ამირანის მითის ეპიზოდი. ამით პირველ რიგში ბერია ინარჩუნებდა ქართულ იდენტობას
და სპარსეთის სამყაროში აღრევისგან გადარჩა. ერთად განვახორციელოთ, აღბეჭდოთ კინოფილმებზე და შემოუნახოთ შთამომავლობას ჩვენი სამშობლოს უძველესი ცივილიზაციის უნიკალური ფრაგმენტები, მითები და ლეგენდები. ევროპაში ყველაზე ძველი ღვინის მფარველი ღვთაება ქართველი ბადაგონი, ის ბერძენ დიონისეზე და რომაელ ბახუსზე ასწლეულებით უფრო ხანდაზმულია. Ჩვენი ტელერადიო კომპანიის ისტორიულ დოკუმენტური ფილმების ფინანსური მხარდამჭერები ცხადია პროექტის პარტნიორებად დაფიქსირდებიან. ერთად ვაკეთოთ საჭირო საქმე. ერთად ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის ისტორიის ფრაგმენტებზე. პროექტის ანგარიშია. Сати. Экам Калоблишултан ერთად. Тако дамეთანხმები, რომ 21-ე საუკუნეში ყველაფერი ხელშეუხებელი, ახლა უკვე ხელშესახებია. Ნებისმიერი ნაწარმოები თუ პოემა აღარ არის აუცილებელი, მხოლოდ ამხოლოდ ხელშეუხებელი იყოს და წიგნის თაროზე იდოს. არის ხოლმე ის ფაქტი, რომ ცოტა შიშის მომენტი, რომ კი, როგორ მიიღებს საზოგადოება ამ სიახლეს. დონის რისკი არის ამაში. კი, ბატონო, თუმცა დღეს ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი. Არაერთი კრეატიული პროექტის ავტორი, ხატვარი ბატონი დავით მაჭავარიანი, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და როგორი განწყობით ხართ პირველ რიგში, როგორ მოგწონთ ჩვენი სტუდია? გამარჯობა პირველ რიგში, დიდი სტუდია ძალიან სახალისოა, ძალიან მომწონს, ძალიან კაი ფერადი არის და რაღაცნაირად კარგად ამბობთ. ხატვის ფალი მაინც სხვა არის. Ну, სხვა რა ვიცი ხო ერთნაირად. კი, კაია, კაია და თქვენც კარგები ხართ და დიდი მადლობა. შეიძლება მეორე სეზონზე შეავლოთ ხელი ხო რაღაცა? თქვენი ილუსტრაციებით. ნახოთ, ჯერ პირველი სეზონმა ჩაიარა, მეორე სეზონიც მე არ ვნახოთ. ხო, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიხარია თქვენთან ერთად დაკყოფნა. კი ბატონო. მნიშვნელოვანი თემა. ძალიან. ის ტყაოსანი. ну, არ ვიცი რა დონეზე აყვანილი ციგნი ყოველასთვის, ხო? შიში და რისკის ფაქტორი არ არსებობდა, რომ ეხებოდით რაღაცა ძალიან ხელშეუხებელს, იმიტომ რომ ახლა განსაკუთრებული ის ილუსტრაციები მიხეიზიჩის მერე რაღაცა ისეთი არაფერი განსაკუთრებულად არავის არ გვახსენდება, ხო? კი, როგორ არის? ну, ყველაზე შთამბეჭდავი იყო მაშინ ზიჩის გაფორმება. კი ბატონო, ზიჩი მართლა პირველი, ხო, პირველი ილუსტრატორი ეს სერიოზული, როგორც მაგის მერე ძალიან ბევრმა გააკეთა სხვადასხვა. კი, ესე იგი წინა საუკუნის პირველ ნახევარში, პირველ ნახევრის ბოლოს ძალიან მომწონს ამის თქმა, იმიტომ რომ ეგრევე ფანტასტიკაში გავარდები ხოლმე რა და ამიტომ რაღაცნაირად ესე მომწონს, რომ პირველ წინა საუკუნის პირველ ნახევარში. საკმაოდ ბევრმა და კარგმა ხატვარმა გააკეთა და მხატვრებმა გვასწავლეს კიდევაც აქეთ ხატვა და ეს თაობები რომლებიც გავიზარდეთ, რა თქმა უნდა მაგაზე გავიზარდეთ და ზიჩი არისო ასე ვთქვათ პირველი ჩვენთვის ქართული, ანუ ზიჩი ცოტა ისე არა ქართული ესთეტიკის ხელი აქვს ასე ვთქვათ უფრო და აი მაყურებელს ხედავს ახლა რუსკან ახერ რა კარგი ხო ეს არის რა ქვია ეს მაჯარები ძალიან შთამბეჭდავია ნამდვილად ზიჩი რა თქმა უნდა იყო ჩემი ესეთი ინსპირაცია საინსპირაციო წყარო ასე ვთქვათ ისევე როგორც რუსუდან ფეტვიაშვილი თავისი ხაზით ისევე როგორც ები ბერსლეი და სხვაები გრაფიკა რაც არის რა არ ვიცი რატომღაც ეს ახლა არ არის ზიჩის ეს გრაფიკული რომანია ზიჩი ალბათ უფრო წინაზე 2011-ში რაც გამოიცა იმაზე შეიძლება ითქვას როგორც საილუსტრაციო იმიტომ რომ ორი წიგნი გამოიცა ერთი არის ეს ჩვეულებრივი კლასიკური ილუსტრაცია კლასიკური ტექსტის გაფორმება და რა თქმა უნდა კლასიკური მიდგომაც უნდა და ამას ოღონდ ისეთი რომელიც ჯერ არ ყოფილა ასე ვთქვა რა. ანუ პორტრეტული, ანუ პირდაპირ პორტრეტები ხატებოდა მე მახსოვს დავით სარაჯიშვილი იყო შოთა რუსთაველის ანუ ზიჩი, ხო, ზიჩმა რა თქმა უნდა ზიჩმა ესეთი რაღაც გააკეთა დაპატიჟე საკ უფასოდ ესე ჩამოვიდა უფასოდ იმუშავა დღეს ესეთ რამეს რო გეტყვიან მაგრამ ამ ესე იგი რადონეზე საინტერესო იყო ესე იგი მისთვის ეს მასალა ჯერ ეგერთი არა მარტო მასალა იყო საინტერესო იყო ხალხიც საინტერესო იყო თვითონ ქვეყანა საინტერესო იყო დამოკიდებულება იმიტომ რომ ან ესე დიდგვაროვნების მოიწვია თეატრში და გადაუღო სურათები და პირველ დინამოშევრები მაინც
ფოტოსურათებია მაგისი რა. Და რა თქმა უნდა მაგის მერე გაიცნო ყველა და ჩამოვიდა, მაგრამ ნუ ახლა მაგის მერე ძალიან ბევრი რამე შეიცვალა და შეიცვალა რეჟიმები, შეიცვალა საუკუნეები, შეიცვალა და რა თქმა უნდა რაღაცნაირად ახლა აქამდეს მოვედით ახლა. Სახიფათო იყო მაგის გაკეთება, იმიტომ რომ მაინც ყველა ვარიანტში თუ აკეთებ რაღაცას ბოლო-ბოლო მაინც როგორც მე ესე მჯერა, არ ვიცი ახლა როგორც დამეთანხმებიან თუ არა, მაგრამ ხელოვნება არ პატივებს ისეთ რამეს, რაც არ არის სახიფათოდ გაკეთებული. Საერთოდ არ ასე იგი არ დაგიჯერებს თუ სიმართლე არ ამოიღეს. თუმცა თქვენს მგონი ექსპერიმენტებს არ ერიდებით, ხო? ექსპერიმენტებს არასდროს არ მე მგონი არასდროს არავინ არ ერიდებოდეს, მით უმეტეს თუ შემოქმედებითი გზა არის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ექსპერიმენტი არის ერთადერთი რითაც შეიძლება გააკეთო რაღაც ისეთი, რაც არ გაიკეთებია აქამდე. Და კიდევ ერთ ექსპერიმენტს გავიხსენებდი თქვენსას გადასასვლელ ხიდების კედლებზე, თქვენი ნამუშევრები, აი ამას როგორ გამოეხმაურა ზოგადად საზოგადოება. ძალიან ჩვენთვის გასაკვირვა ძალიან კარგად მიიღო ყველაფერი ყველამ. Da, ნამუშევრები ძალიან კარგად მიიღეს. Ესე იგი, გადასასვლელი ეს ну, ხა ექსპერიმენტს ვერ და მთლიანად მთელი ცხოვრება ექსპერიმენტია, ესე ცალკე ვერ დავარქმევ რაღაცა იმას, მაგრამ გადასასვლელში დაიხატა, ხო? მე ჩემი დახატული არ არის, კედელი ეხლაც ფესტივალის ფარგლებში დაიხატა ერთი კედელი, მაგრამ მე მაგ კედლებზე არ მივიღე აქტიური მონაწილეობა კი არა და არ მივიღე მონაწილეობა, იმიტომ რომ არსებობს უამრავი ნიჭიერი მხატვარი, ახალგაზრდა მით უმეტეს, რომელსაც რაღაც თავისი ისა აქვს და პირიქით ჩემთვის ძალიან საინტერესოა კიდევაც, რომ აი ეს რაღაცა გზა, რომელიც თქვათ ჩემ ცხოვრებაში ახლა ზიჩი სხვანაირად ცხოვრობ და გაბაშვილი სხვანაირად და მე სხვანაირად ესეთი საქართველოები სხვადასხვა. Სადაც ჩვენ დროს სადაც არ იყო, ну ჩვენ დროს რას ქვია, ეხაც ჩვენ დრო არის, მაგრამ ну იმ ჩემ ახალგაზრდობაში სადაც არ იყო ნახატებიც კედლებზე არ იყო, არ ნახავს ძალიან ბევრი რამე არ იყო. იმას ჩვენ თვითონ რაღაცნაირად ვიგონებდით, ეხა ის რაც მოვიგონეთ ფაქტიურად გამოვიდა რა, რაც მოვიგონეთ მაშინ, ეხლა ეს მოგონილი მუშაობს და ახორციელებს პროექტებს და 2019 წელს კი აი ეგმინდა რომ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. კი, მთელი ქვეყანა თავისთავად კედლებზე იხატება, საწარმოვიდგენდი ჯერ ერთი საწარმოვიდგენდი რომ მადლობა ღმერთს და ეს უცებ ჩემი ნახატი საიდანაც ქაღალდიდან უცებ ამ ხელა კედელზე რომ გადავიდოდ ამ ჩემი ხელით კი არა, არამედ რაღაცა სხვისი ხელით და ეს ყველაფერი შესრულდებოდა ძალიან კარგად და ყველას ისე გაუხარდებოდა რომ არ მოხდებოდა ვანდალიზმი ოკედლებზე. ესე იგი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. და მე არ ვიცი რა არის რანაირად და რა შეიძლება აკავებდეს თუ რაღაცა, მაგრამ დღემდე და ძალიან მნიშვნელოვანი რამე არის ჩემ მე მგონია დღემდე, ესე იგი არაფერი არ გაფუჭებულა კედელზე, ესე რომ პირდაპირ რაღაც ვიღაცამ თუ რაღაცა პატარაზე ხო, ვიღაცამ პატარაზე თუ რაღაცა მიაწერა, ვიღაცა მოდის აუცილებლად თეთრად ღებავს უკან, ანუ აბრუნებს და ეს იმაზე კი არ მეტყოლებს უფრო ვითომ ვიდრე ნახატი თუ როგორ რაღაცა ვიღაცა, მე მგონი მეტყოლებს უფრო იმაზე რომ ადამიანების ცნობიერება თვითონ გაიზარდა და დავიწყეთ რაღაცნაირად იმ თავი ჩვენის, ანუ თავისის მოვლა, რაც იმ თავით მოსავლია. ფიქრი და დაფასება კი ბატონო. ანუ თავიდან ბოლომდე უცებ რაღაცნაირად შეიცვალა, ხო, რაღაცა კეთილი რაღაცნაირად ისე ხდება, არ თავის თავზე არ ყვირის და თავი თვითონ არის რა, იმას დანახვა უნდა. და აი შესაბამისად მე მგონი ის, რაც ჩვენში კეთილი არსებობს, იმან მე მგონი არს დაუძინია, მაგრამ ეხა რაღაცნაირად უფრო გარედან მოსულმა ფაქტორს ესე ხდება რომ გარედან მოსული ფაქტორები სულ გაშხუბებს და რაღაცას იმას გუშვა. ეხა მოგვეცა ისეთი ფაქტორი თუნდაც რა რაღაცნაირად ამ თუნდაც ამ კედლის იმაზე გარედან მოსული ფაქტორი რომელიც აკეთილშობილებს და რაღაცნაირად კეთილის თუ რაღაცა კარგის თუ საერთო სასარგებლოსთვის თუ რაღაცნაირად საერთო ასაშენებლად ამ ქვეყნის რაღაცნაირად გვადებინებს თითო მელამდილად და სახლებიც კი ესე მოხატული. რას ლაპარაკობ? გენიალური ფესტივალი ხდება. კი და სწორად აღნიშნა რომ საზოგადოებაც მიეჩვია უკვე იმდენად მოსწონს რომ ერიდება უკვე რაღაცა ბრჭყალი ფიროსფა ტეხავს ხომ მსგავსი რაღაცეები და სამომავლო გეგმები რას უკავშირდება თქვენი და კიდევ აი ესეთი რაღაცა სარისკო პროექტს ხო რაპირებთ რომელიმე ნაწარმოებს კიდე მხარ შეეხებით მსგავსი კუთხით გასაკვირველია. ნაწარმოებს არ ვიცი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ნაწარმოებია, ძალიან საინტერესო, ძალიან სახიფათო ნაწარმოებია და ესეთი მსოფლიოში არ არის ბევრი.
ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული, მგონია რომ ქართული რაც არის დასაფასებელია და რა თქმა უნდა აუცილებლად გასაკეთებელია, მაგრამ აი ხო არ არის აუცილებელი ერთმა კაცმა გააკეთოს ყველაფერი მაინც და მაინც, რა არსებობს მართლა ძალიან ბევრი კაი მხატვარი არის უკვე გაიზარნენ დრამატურგები კოლაბორაციებს ხო კი რა თქმა უნდა როგორ არ ვაკეთებთ ანუ საერთო რაღაცა ის ხდება მაინც რაღაცა ქვეყანაში მაინც ის ხდება ეხლა მგონია რომ ის რაღაცნაირად ისეთი რაღაცა უნდა გაკეთდეს ქართული სახელი და გვარი რაც არ უნდა იყოს სადაც არ უნდა ვიყოთ ნებისმიერ შემთხვევაში ქართული სახელი და გვარია რა საქართველოზე მაინც კითხვა ვიღაცას გაუჩნდება რომ რანაირი გვარი გაქვს აი ხარ ანუ სპარსი არ ხარის არა რაღაც ხო, ამიტომ არ ვიცი, რაღაცნაირად ისეთი რაღაცები უნდა ცადოთ, ყველა მოაკეთოთ, რომ თვითონ ჩვენ ქვეყანას რაღაცნაირად გამოდის. თუნდაც სახელი და გვარი იყოს და თუნდაც იყოს მაგალითად ვინმე იტალიელის ნაწარმოები, რამე რა. ფეხის პასათან მინდა კიდევ დავბრუნდე. როდის შეიძლება მაყურებელს კითხველს პირადად შეხება თქვენი ილუსტრაციების, ანუ შეძენა არ ვიცი რანაირად და როგორ იქნება ეგ გითხარით და კიდევ ცოტა ისე არათანმიმდევრული ვარ, მაგრამ ჯერაც მიპასუხეთ და მე მეორეზე. და მაინტერესებს იდეა როგორ გაჩნდა, ანუ აი ეს იყო იდეა რომელიც სულ თავში გიტრიალებდათ, გინდოდათ რაღაცა ჩერდებოდით ის და უბრალოდ აი მოვიდა იდეა და სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი. აა ესე იგი როგორც მაინც ისე ითქვა რომ საქართველოს მაინც არაფერი არ ხდებოდა, ბუნებრივია კომიქსიც ნამდვილად არ ხდებოდა. კომიქსი რა იყო? რაღაცა მომენტამდე ზოგადად არ ვიცოდით. მე არ ვიცოდით უფრო გრაფიკული რომანი რა არის და მე რაღაცნაირად არ ვიცოდით რომ ეს ბავშვებისთვის არის თუ დიდებისთვისაც არის. აა და დიდებისთვის თურმე რამდენი თემაა და გინდა ისტორიული და გინდა ნამდვილად რაღაცა რომანი, გინდა რა რაც გინდა. პატარებისთვის აუცილებელი რო არ არის, მაინც და მეც რო გვალიცხული, მოკლედ სწავლობთ, ნელ-ნელა ვიზდებით, სწავლობთ. სახელმწიფო რაღაცა 30 წლის არის ხო? რაღაცნაირად ანუ სწავლობთ. კომისიის იდეა თავისთავად როგორც დარგის აუცილებლად უბრალოდ ჩემთან ერთად რაღაცა ჩემს ადმოკაცოში ერთად სანო ვიზდებოდით, ანუ ბავშვები რაღაცა კლასელები რაღაცნაირად სანო ვიზდებოდით, სულ ხატავდით კლასში რაღაცა სულ რაღაცა ხატავდით. და სულ იყო რაღაცა აი მოთხრობა როგორ უნდა დაიხოთ კარიკატურები, არსებობდა ესეთი ძალიან კარგი ბიცტრუპი მაგალითად არსებობდა ძალიან კარგი მხატვარი ჩეხი იყო, ამიტომ საბჭოთა კავშირისთვის ძალიან ხელმისაწვდომი იყო. არსებობდა ნიანგი ეგეთი ძალიან კარგი ისე ჟურნალი ხო რომელიც იყო სატირადები, მაგრამ რომელიც დღეს არ ნამდვილად გვაკლია მაგრამ. კი ბატონო. არსებობდა ბევრი რამე, მაგრამ ნუ რაღაცნაირად გამოიცვალა. რა თქმა უნდა, უფრო მეტი მინდოდა და მინდოდა ის, რაც უფრო რაღაცნაირად მეტ რაღაცას გაძლევს ეს კომიქსი, ნამდვილად ვიპოვეს, როცა გამაცნეს ეს ჟანრი, დარგი. და მაგის მერე რა თქმა უნდა იყო. თვითონ აზრი იმზე, ხო, ვებხისტლავსას ხელს არ მოკიდებდი, მე ჩემით მივიდე და იცი რა, ეხლა მე დავიშვი ვებხისტლავსას დავხატა. იყო აბსოლუტური სისულელე საფიქრალადაც, იმიტომ რომ ნუ ჯერ ეგერთი რამ ხელ არამეა, მე კიდე ან მოერევიან არა. მე როგორი მხატვარი ხარ ძალიან ისეთი გამოსაცდელია, თან არიცი როდის დამთავრდება, თან კომიქსი არ არის რომ ეხა მეიცი მუზა მაგ და დავჯექი და დავხატე. ეს არის თან მიმდევრობითი რაღაცა 16 საათიანი სამუშაო ყოველ დღე, რომელსაც ვერც ავადგები, ვერც დაждები, ვერც ვერაფერს ვერ იზამ, იმიტომ რომ ფიზიკურად დღეს რაც არქენი ხვალ ძალიან ფურცელი გაქვს და აი ესეთი ამბავია. ამიტომ ბაკურის თვითონ სულაკაურის ბაკურ სულაკაურის აზრი იყო რომ მოდი ცადოთ ეს თავის დროზე 2000 არ ვიცი 9-ში. იმხელა თემა თაკო ისიც საინტერესოა, რამდენი ხანი მუშაობდით ამ ყველაფერზე ხო? იმიტომ რომ რაღაც ახლა რო გითხრათ 1 თვე 2 თვე არ დავიჯერებთ. 10 წელი. 10 წელი. აკვავ ციდი. ხო, 10 წლიდან 5 აქტიური. და ბოლო კითხვაც უცბად უნდა დავასრულოთ ბლოკი და მინდა რომ მაყურებელმა იცოდეს როდის შეიძლება ნახვა. ყოველთვის ეს უკვე 2019-დან შეუძლია ნებისმიერ მაღაზიაში ბიბლუსის იმასთან სულაკაურის მაღაზიებში შეუძლიათ ნახონ. ძალიან მალე სხვათაშორის შეუძლიათ ესეთი პატარა ისეთი ანონსი იქნება, რასაც ვერიდები ხოლმე, მაგრამ მაინც უნდა თქვა. ანონსი. ძალიან მალე იქნება ამ წიგნიდან რაც ხატია ფიგურები, რაც ხატია გმირები, მაგათი სათამაშოები, action ფიგურები გვექნება. ძალიან. აი, რატომ უნდა უყუროთ დილით selfs, რადგან სწორედ აი ასეთი კრეატიული და საინტერესო სტუმრები ყავს ყოველ დღე. კი ბატონო, უღრმეს სიმადლობა სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ და კიდემ ჯერ არ ძალიან ბევრჯერ იქნებით ჩვენი სტუმარი ახალ-ახალი ამბებით, კარგი ამბებით. აა მაყურებელს კი ვეტყვი რომ უნდა ვნახოთ ლიზიკო სურგულაძის სიუჟეტი, საქველმოქმედო სიუჟეტი ნიკოლოზ ვაშაკიძეზე და მე მჯერა რომ მაყურებელი გულთან ახლოს
მიიტანს ამ ამბავს და მანამ სანამ სიუჟეტს ნახავთ, კიდევ ერთხელ მადლობა სოფგამას იმისთვის, რომ გვილამაზებს სტუდიას. რუსკა ჩვენ ის გადაგვჩენია ხვალამდე. ხვალამდე გემში დავით. დროებით. კარგად. Nicolozis diagnozie fibrozuli kistozi mukoviscidozi shereuli forma dabadebidan an 2817 ივლისიდან gadavida martvitis sumtkvis aparatze da imis mere ese 14 tseli uqe martvitis sumtkvis aparatzia 3 tvis mere dagvidginda ro ak mukoviscidozi itro manamde veraput ver davadginet ეს მარტვითი სუნთქვის აპარატზე. Ნუ რა ვიცი, სული პერიოდი გამოვიარეთ, წელი და 9 თვე იაშულში ვიწექით და ნუ მერე გადავწყვიტე, რომ სახში გამომეყვანა და აი ამ ექიმების დიდი დახმარებით და გორჩი დგომით იაშულის ექიმების ძალიან დამეხმარე. შევიძინეთ აპარატი კეთილი ხალხის, ეს უნდა თქვა აუცილებლად, რომ აი დღემდე თუ მოведით, მოведით კეთილი ხალხით და მერთით. აი ეს არის ჩვენი, არ ვიცი. Არ ვიცი, ისე მერიდება ხოლმე მართლა თითოს პოსტის დადება და თითო ის რომ ისე დახმარება გჭირდება, მაგრამ აი ამ წუთასაც აი ძალიან ცუ დღეში ვარ, ახ ამას რო ვიძახი, მაგრამ გაუსადრის პირობებში ვარ, იმიტომ რომ ეხა ორი კვირის წინ ძალიან ცუდად იყო და თუ კი რა მქონდა ყველაფერი მარაგი მოხმარდა და ეხა ვარ ესე სასანაციოები გჭირდება, გჭირდება ფილტრები, აი სტერილური რაღაცეები და რა ვიცი, აი ძალიან მერიდება მართლა, აი ამის თავს ვიცავარ, აი არ ვიცი შეთქმულში ვარ, მაგრამ ნუ